მოგესალმებით, გოლეგებო. ბატონო გიორგი, მე მაინტერესებს, მე მგონი თქვენ კანონს არღვევთ დღეს, იმიტომ რომ წაგიკითხეთ ხოლოდ ეპისტოლე და სინამდვილეში მე როცა მოვედი აქ, გავეცანი ვეტოს პრეზიდენტსა, იქ უნდა ყოფილიყო ხოლოდ ერთ საკითხზე მსჯელობა. ერთი დღით იყო ეს კანონი, იქნეს ეს კანონი თუ რამოდენიმე წლით თუ სამუდამოდ. ამ მიმართულებით დანარჩენ მუხლებზე გარავითარი შენიშვნები არ იყო და თქვენ წავგიკითხეთ ეპისტოლე, რომელიც აბსურდი იყო რა. და მეორე, მე მინდა შევეხო აქ ჩემი კოლეგები გამოვიდნენ სანქციებთან დაკავშირებით, ეხა და ეკონომიკა როგორ და რანაირად. რა თქმა უნდა, ეს ფონდები ძალიან ეხმარება საქართველოს და შემდგომში დაეხმარება, დარწმუნებული ვარ, მაგრამ არც ისინი იღებენ, ჩვენგანაც გაცილებით მეტს იღებს და სანქციას ვერ დააწესებენ, იმიტომ რომ თავისთავად გამოუტანდნენ ეს სანქციას ეკონომიკის კუთხით. მაგალითად, რომ ავიღოთ, ბანკებში ჩადებულია 25 მილიარდი დოლარი. აქედა 8 არის სახელმწიფოსი, 15-ია კერძო სტრუქტურების. საერთო ჯამში 50 მილიარდზე მეტია, 60 მილიარდზე მეტია ჩადებული საქართველოში მათი ფული და მათ ფულს ვერ დაუწესებენ სანქციას. შემდეგში, შემდგომში 60 მილიარდი, 60 მილიარდს ისინი ვაჭრობენ ყოველწლიურად კასპიის ზღვის ქვეყნებიდან, რომელიც საქართველოს გავლით გადის ევროპაში და ამერიკაში, მათ შორის საქართველოდანაც, რომელიც საერთო ჯამში იძლევა 550-600 მილიარდის პროდუქციას. ესეც მნიშვნელოვანია და ამ აქედან გამომდინარე და ასევე ვიზალიბერაზაცა დაკავშირებით რო ვიძახეთ, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ჩვენთვის და იქნება ეს ვიზალიბერალიზაცია, მაგრამ საქართველოდან წასულმა ადამიანებმა, იაფმა მუშახელმა ძალიან მნიშვნელოვანია ევროპისათვის და არც თუ ისე დიდი ფუფუნება აქვს მას. აქედან გამომდინარე, მეგობრებო, ყველა ურთიერთობა შენარჩუნდება, მე დარწმუნებული ვარ, 100% დარწმუნებული ვარ. ასევე იმ დონორ ორგანიზაციებთან, რომელთანაც მქონდა ურთიერთობა, გაგრძელდება და იმ ბანკებთან, ბანკები გვეთანამშრომლება და აქედან მოგებას იღებს. 1 მილიარდზე მეტ იღებს ხოლოდ ბანკი, რაც მათ ფული აქვს ჩადებული ყოველწლიურად. ასევე ძალიან ბევრი გადაკვეთები გვაქვს და ისე ვართ დაკავშირებული ერთმანეთთან. ჩვენ ორივეს ერთმანეთთან ჭირდებით და არ ამგონია რომ ეს რამე სანქციები იყოს, ეს არის ზედმეტი. რაც შეეხება პირადულ სანქციებს, რა თქმა უნდა, ყველა არ არის სასიამოვნო, მაგრამ ყველა ადამიანი მზათა, იმიტომ რომ სასტორით ერთ ხარზე ისეთი რამე დგას, რომ აქ ალტერნატივა არ არის, იმიტომ რომ მშვიდობა ჩვენი თავარია და არ უნდა დაგავიწყდეთ, რომ ჩვენ ვართ შუმერების, იბერიელების, ხალიბების გენი და სისხლი გვაქვს, რომელსაც გენეცვალე ძალიან უყვარს სამშობლო და ეს არის უძველესი ცივილიზაციის ქვეყანა. და დემოკრატია ჩვენ არცეთ ნაკლებად ნაკლებად არ ვიცით. არავითარ შემთხვევაში არ დავთმობთ იმას, რაც ჩვენია. და ამიტომ აქედან გამომდინარე, მე მინდა მოგიწოდოთ, რომ ჩემო კოლეგებო, მოგიწოდოთ, რომ ეს კანონი მნიშვნელოვანია, ჩვენ ამას დავძლებთ და გავაგრძელებთ ცხოვრებას ისე, როგორც ვაგრძელებდით კიდევ უფრო უკეთესად და თქვენ წარმოიდგინეთ რა უნდა მივიღოთ იმის მასი, რომ ყოველწლიურად აღანყალებენ ქვეყანას და ანგრევენ ამას. 5 მილიარდი შეიძლებოდა მეტი მოსულიყო, როცა გაითვალენ ეს ექსპერტებმა და აქედან 1 მილიარდი შევიდოდა ბიუჯეტში. იმათთან ერთადაც შეიძლებოდა ისიც და 1 მილიარდი გაცილებით უკეთესი იქნებოდა ჩვენი ქვეყნისათვის. გასაგებია.